ხარაგაულში ამხანაგობა Eiffel-მა პროგრამის აწარმოე საქართველოში მხარდაჭერით საბილიარდო გახსნა. დაინტერესებული ვიყავი თამაშის ამ სახეობით და მოყვარული ვარ დღესაც. გამომდინარე იქიდან, რომ წლებია უკვე ხარაგაულში საბილიარდი აღარ არის, ამიტომ უფრო გადავწყვიტე გამეკეთებინა ეს პროექტი. პროექტ აწარმოე საქართველოში შესახებ გავიგე. დავინტერესდი, უფრო ჩაუღმავდი როგორ ხდებოდა და დავწერე პროექტი, გავაგზავნე ჩვეულებრივ როგორ ხდება. დამიკავშირდნენ, მითხრეს რომ ჩემო პროექტმა გამოიმარჯვა და დამიბარეს მეორე ეტაპზე, როცა იწერება რაღაც უფრო ბიუჯეტი და ასე შემდეგ. გავიარე მეორე ეტაპიც და 10000 ლარით დამიფინანსეს ეს პროექტი. უკვე რამდენიმე წელია აწარმოე საქართველოში თავის პროექტებს ახორციელებ. ალბათ 1000-ობით პროექტი აქვს დაფინანსებული და ეს პროექტი, ანუ საბილიარდო თამაშები, თელს ქვეყანაში იყო პირველი. და ამით გარკვეულწილად ვამაყობ კიდეც, რომ უფრო ინოვაციური იყო და რა თქმა უნდა მიხარია. არც ერთ ქალაქში მანამდე, არც ერთ რეგიონში მსგავსი რამ არ გაკეთებულა. სათამაშო მაგიდები, თავის განათებები, თავის ყველა ატრიბუტიკით. ძირითადად ეს თანხა დაიხარჯა ამ ყველაფერში. რაც შეეხება შენობის რემონტს, ის ჩემი თანადაფინანსებით გააკეთდა. ვაპირებთ ახალ კვირაში ოფიციალურად გავიხსნათ. მანამდე მეგობრებს და ინტერესებულ პირებს მოყვარულებს ჩვენ ვეპატიჟებით, ასე ვთქვათ, სატესტო მატჩებზე, აი მოდიან თამაშობენ. აი როგორც ამბობენ, ძალიან მოწონთ და უხარიათ. ახალგაზრდობისთვის ასეთ ჯანსაღი გართობის ობიექტის, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა აქვს ყველგან და კარგია, რომ ერთ-ერთი სახე ახალ სახეობა ახაც გაიხსნა ხარაგაულში და თავი კვაფილება დიდია და ჩემი თანატოლები, ჩემი ცოტა პატარებიც და დიდებიც ხშირად დავდივართ აქ, რომ გავერთოთ საღამოებით.